შემოდგომის სურათი. ეს ქარვით პირამდე ნავსები გოდრები, ეს გიშრით პირამდე ნავსები ურმები, მიდიან ჭრიალით ზარმად სად ზმორებით ფუტკრების ზუზუნით გიწივის ყურები. ეს ღვინის სიმაგრით დაგული ბიჭები მარანს გარს უვლიან ბახუსით ნამიანს, მღერიან თვრებიან პირსავსე ჯამებით, მღერიან დალიე დაგილევ ძამია. ღვინო კი ჩუხჩუხით იღვრება ჭურებში, ჭურები გმინავენ ქშინავენ თვრებიან, ტევნები ჩაყრილნი საწნახლის უბეში სრებს ღრიან წუწუნით და შაქრად დნებიან.